გამარჯობა. Never გოგალაზრიშვილი. იგივე ცანციკამას მათემატიკის მასალებელი. Და შევეცდები აგიხსნათ, როგორ მარტივად შეიძლება მიიღოთ ფულადი გზავნილები TBC Mobile Bank-ის დახმარებით. სახლიდან გაოსულოთ. ძალიან მეტი ენერგიის დახარჯვის გარეშე. ამისათვის ჯერ აირჩიეთ გადარიცხების მენიუდან ფულადი გზავნილები და მიუთითეთ ის კომპანია, რომლის გზავნილის მიღებას გსურთ. შეიყვანეთ გზავნილის კოდი, რომელიც გამოგზავნისგან მიიღეთ. Და ბოლოს, აირჩიეთ ანგარიში, რომელზეც გსურთ თანხა გადმოგერიცხოთ. და ესე მარტივად მიიღეთ თქვენი ფულადი გზავნილები.